დღეს უნდა ვისაუბროთ განსხვავებული, საკმაოდ დიდი სივრცეების გათბობა გაგრილების სისტემების შესახებ. რა არის კომპანია AUX-ი და ამ შემთხვევაში რა პროდუქტით არის წარმოდგენილი თერმოცენტრში? კომპანია AUX-ი არის ჩინური კომპანია, რომელიც ოპერირებს ბაზარზე 1994 წლიდან. იგი წარმოდგენილია 125-ზე მეტ ქვეყანაში, აწარმოებს წელიწადში 40 მილიან ერთეულზე მეტს და არის ტოპ 10 მწარმოებელში მიწოდებული რაოდენობების მიხედვით. AUX-ის კომპანიას გააჩნია განვითარების და კვლევის ცენტრები, ასევე ლაბორატორიები იაპონიაში და ჩინეთში. კომპანიას ყურადღება უნდა მიაქციონ იმ ადამიანებმა, ვისაც აქვთ ოფისები, კომერციული ფართები, რესტორნები. გარებლოკი ყენდება შენობის გარეთ, კონკრეტულად შენობაზე, ან შეიძლება სახურავზეც, გააჩნია კატეგორიას კონდიციონერისას. შიდა ბლოკი ყენდება მომხმარებლის სურვილის მიხედვით, მას რამდენიც სურს, იმდენი შეგვიძლია დაუყენოთ. კონსულტაცია არის უფასო, ჩვენ ადგილზე მივალთ უმოკლეს ვადებში, გამოცდილ ინჟინრებთან ერთად ვამოწმებთ, როგორი შენობა არის და გავითვალისწინებთ ბევრ რამეს, მათ შორის საიდან უდგება მზეს და რა ტიპის დანიშნულება ექნება მას და ამის შემდეგ უკვე ჩვენ ვითვლით ინჟინერთან ერთად და ვთავაზობთ მას მისივე კვადრატულობიდან გამომდინარე შესაბამის სიმძლავრეებს და ასევე მასზე მორგებულ შეთავაზებას. თუ მას ჭირდება კედლის, კასეტური, არხული ან ჭერიატაკის ან თუნდაც დასადგამი, ჩვენ ამასაც ვითვალისწინებთ. არის შესაძლებლობა, რომ პროექტი ბოლომდე მიიყვანოთ, მათ შორის მონტაჟიც განახორციელოთ? თუ მას სურს მხოლოდ დანადგარების შეძენა ჩვენგან, ის უბრალოდ იყიდის მარტივად და ჩვენ მას მივაწოდებთ ადგილზე. მეორე შემთხვევაში ჩვენ უკვე ვთავაზობთ სრულ სერვისს და პლუს მონტაჟს, რასაც უზრუნველყოფენ ჩვენი გამოცდილი მემონტაჟეები. ჩვენს კომპანიას აქვს ორწლიანი გარანტია ნებისმიერ დანადგარზე. გვაქვს ყველა კატეგორია, რაც არის მსოფლიო ბაზარზე. ესენი არის VRF სისტემა, ჩილერ ფან კოილ სისტემა, ნახევრად სამრეწველო სისტემა, რეკუპერატორი, იგივე ვენტილაცია. ჩვენი დანადგარები მუშაობს როგორც ფრეონზე, ასევე წყალზე და აქვს შესაძლებლობა, რომ იმუშაოს მულტიზონალურ სივრცეებში, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი და იგივე სივრცის სხვადასხვა ზონაში შეგვიძლია მივაწოდოთ სხვადასხვა ტემპერატურის გაგრილება ან გათბობა. ჩვენ გვაქვს ექსკლუზიური და პირდაპირი წარმომადგენლობა AUX-ის ბრენდის და გვაქვს ტექნიკური და საკონსულტაციო მხარდაჭერა ჩვენი მომწოდებლების, სერვისის და ინჟინრების ჯგუფისგან.